არა, დრო არ მოს. გაქვთ სურვილი რომ იქიღოთ? არ ვიცი, ეგეთ რამებს არ დავკიდოთ. მე რო არ გაქვთ სურვილი. გაქვთ სურვილი რომ აქციაზე იყოთ ისე. კი, მაგრამ დროში ვერ ვეტევით. სულას არ ვაპირებ. იმიტომ რომ თვლი რომ ჩვენზე მაინც არაფერი არ არის დამოკიდებული და ყოლა ხალხზე უნდა შეახოცონ ეს ხელები. რა უნდა დავაპირო? და მაგად გვერდში დავდგე და ნაციონალების გვერდში დავდგეთ მიტინგზე? არა, განურიცხვლია.